Batumi samkhret Kavkasiis transsazgo turizmis mesame samushao shekhodras masbindlobs. Diskussiaze kartuli, turkuli, azerbaijanuli, somkhuli da iranuli mkharis rogorc sakhmtsipo ise kerdzo sektoris delegatebis sheikrimnen. Sabulis mtavari tema kveqnebs shoris turistuli kavshirebis gamqareba da arsebuli problemebis gadaqra. Rogorc saqeris turizmis departamentis tsarmomadgenebi aghnishnaven umtavres problemas dges savizo rezhimis gamartiveba tsarmoadgens radgans am problemis gadaqris iseti sarto produktis shekhna ikneba shesadzrebeli romelits rogorc mkharebi aghnishnaven Look on Sepsias, Urikana, Erti Touristi Moergeba. Shahodris Monatelebi, Hosam Show, Gupebet, Day, Opienda, Salk, El Concepcipsta, Tanam Shomobis Gegmas Shemushoben. Ajaris Kuru, Tabisada Tourism, Department is Mir, Organizabuli Shahodra, while Tanam Shomobis Memorandum, Miss Kapormebit, Tasuleba, Processi Chartuleba, to Miss Saham Zipo University, is Tourism Faculty. We are trying to do it. So, after programs. When Mohsen Ba University Sahel Twops, the Bunibria Sagaman Lubus Peru Sagaman Darkish Chartulo, but Rances as Rotorism is coming to Rebashi, a thirty priority Tolia, Kenegal Dinner, Story Train, University, the Swasagaman Lubu, that the Sevula Bibus run open in categories Hakismons at the Basmins, and those runs was Rances as Rotorism, Moligan Mitariba, those runs was Kamartoli service. Mazur Katatata, Mosheik Masarta, touristly productive, Mohtas Missi Popularizatia. Aris Rigisakit Hebe, Romans Helsushlis, Amartuli Besagan with Arabas, Kerzo, the Congratul Kernushi, Aris Savizo Regime, Romelatsko, Congratul Martulevit, Rats Gurskoyanshe Helsushlis, in Concepcis Gan with Arabas, Razaris, Vorikoran, Erti Tourist. So Namisu Shevigribe Dres Chuen, and Namim Shilev, the national problems. Congratulat rap positive risha de Gabismota and Sheldlems Gals Conferences, the Shahodris Park Lab, Shikapor Mabulish Shatak Mobs, Pirta Peretershis, Hakitzet Uriz Mistak, or Tabismart to Departament is Tams the Maris Modil, Mamka Berzenishuli Saurus, Mogasalit Vatam Mamka, the Madlobus to the Ashistum Robis. But Mamka records Gavigat, Valka from the Bach, Hutko and Ashuris, Tanam Shalobis Memorandum, Miraz Guris Hops, Documenti, Rashikamu Hateba, Hutikwanis Tanam Shalobas, Amalot. I'm sure that the document is concretely punctual. We have got that the arrests. We have got that the arrests. We have got that the რომელიც ესე ვთქვათ ამ ეტაპზე დაწყებულია საქართველოსა და თურქეთს შორის მაგალითად ამ შემთხვევაში მე ვგულისხმობ მაჭახელას ტრანსსაზღვრო დაცულ ტერიტორიას ასევე შეიძლება იყოს საერთო ვებ პლატფორმის შექმნაც სადაც განთავსდება ესე ვთქვათ ამ უწურავი ინფორმაცია ჩვენი ქვეყნების ტურისტული პოტენციალის შესახებ და ასევე მრავალი სხვა თანამშრომლების ფორმები, რომელიც უკვე საბოლოო სახეს ხვალ მიიღებენ სამუშაო ჯგუფების დასრულებას. შეიძლება დავა კონკრეტულად, ბატონო მამუკა, როგორც მე გავიგე, ანუ ეს თანამშრომლობა გულისხმობს, როდესაც ერთი ტურისტი ჩავა მაგალითად საქართველოს დასათვალიერებლად, თანამშრომლობის ფარგლებში შესაძლოა მომზადდეს საერთო პაკეტი, რომელიც გულისხმობს, რომ საქართველოს დათვალიერების შემთხვევაში ტურისტი ავტომატურად ეწევა სომხეთს, აზერბაიჯანს და სხვა ხელმომწერ ქვეყნებს. Თუ ამ ფორმატში თუ მიმდინარეობს მუშაობა? ამ ფორმატში, იმიტომაც ახსენე საერთო პროდუქტის შემუშავება, ანუ თუ ერთ-ერთი ძირითადი მიზანი ჩვენი ესე ვთქვათ სამუშაო შეხვედრის არის ზუსტად გავს პროექტზე, გავს პროდუქტზე მუშაობის მიღება, ანუ ვთქვათ თურქეთში ჩამოსული ტურისტი ჩვენი ესე ვთქვათ ტურისტული პროდუქტი და სერვისი უნდა იყოს მიწოდებული მომხმარებლისადმი იმ სახით, რომ მაგალითად თურქეთში ჩამოსული ტურისტი ფლობდეს მაქსიმალურ ინფორმაციას თქვა საქართველოს ან აზერბაიჯანის შესახებ ან ირანის შესახებ და შემდეგ მას გაუჩნდეს სურვილი საქართველოში ან ირანში ან აზერბაიჯანში ჩამოსვლის. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ასევე გულისხმობს მარკეტინგულ ორგანიზებასაც. ანუ ეს არის ესე თქვა კომპლექსური საკითხი, რომელიც გულისხმობს სხვადასხვა აქტივობას. რა შეიძლება კონკრეტულ ტურისტულ პაკეტებს, ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ თავაზობთ ტურისტებს მხოლოდ ზაფხულის კურორტებს, თუ შესაძლოა პაკეტში გაერთიანდეს სამთო სათხილამურო კურორტებიც? რა თქმა უნდა, პაკეტში შეიძლება გაერთიანდეს ნებისმიერი ის ტურისტული პროდუქტი, რომელიც გააჩნია კონკრეტულ ამ კონკრეტულ ქვეყნებს. ეს შეიძლება იყოს ეკოტურიზმი, ეს შეიძლება იყოს სამთო სათხილამურო კურორტები. აჭარის შემთხვევაში როგორი იქნება შემოთავაზება? როგორ ფიქრობთ, შესაძლოა სამთო სათხილამურო კურორტები შევთავაზოთ ტურისტებს?
შესაძლებელია, ანუ მაშინ როცა ჩვენ გვექნება იმის საშუალებას რომ ყოფილი დავტვირთოთ, თქვათ გოდერძის უღელტეხილზე არსებული კურორტი, ეს ნიშნავს იმას, რომ შემდეგ უკვე ჩვენ შეგვეძლება დავიწყოთ მუშაობა იგივე თურქეთთან, მაგალითად სამთო-სათხო რაც შეეხება სხვა ზამთრის კურორტებს, მაგალითად დანის პარალელური ღომეს ფაზე მიმდინარეობდა, იყო დაგეგმილი სამთო-სათხოვნო კურორტების აშენება, თუმცა ერთ-ერთ შეხვედრაზე თქვენი დეპარტამენტის წარმომადგენლებმა აღნიშნა, რომ ინფრასტრუქტურა არ არის სათანადო დონეზე განვითარებული, შესაბამისად პრიორიტეტულ მიმართულებას არ წარმოადგენს. და თუ კი ჩვენ ამ პაკეტში გავითვალისწინებთ სამთო-სათხოვნო კურორტებსაც, მოიწრება თუ არა ინფრასტრუქტურის გამართვა საჭირო დროისთვის? რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა აქცენტი გააკეთება გოდერძის უღელტეხილზე არსებულ სამთო-სათხოვნო კურორტზე, რადგანაც მოიხსენებათ მიმდინარეობს სამუშაოები, რათა ის არს აუცილებელი ინფრასტრუქტურა. პროცედურ 8 მილიონია გამოყოფილი მისთვის. ახლა კონკრეტულად ვერ გეტყვით, თუმცა სამუშაოები მიმდინარეობს იმისათვის, რომ ეს ინფრასტრუქტურა, რომელიც ტურისტებს აუცილებელია, შეიქმნას და შემდეგ უკვე სხვა კურორტებზეც გაკეთება აქცენტი. ნუ ეს შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში გომარდული, სადაც უკვე ნაწილობრივ შესრულებული სააქციო საზოგადოება. ინფრასტრუქტურა განვითარებულია და ასევე შეიძლება იყოს ის სამომავლო გეგმების, რომელიც შეიძლება განხორციელდეს ღომას თაზე მაგალითად. და რა შეეხება ამ ხელშეკრულებას, კიდევ ერთხელ დაუბრუნდეთ, როდისთვის გახდება ცნობილი კონკრეტულად რომელი რა პერიოდიდან ამოქმედდება ეს მემორანდუმის ფარგლებში გაწერილი პუნქტები? ამ შემთხვევაში მემორანდუმის ფარგლებში გაწერილი პუნქტები ამოქმედება ხვალვე, ესე ვთქვათ, ანუ მონაწილე მხარეებს შორის თანამშრომლობის შესახებ გადაწყვეტილების მიღების შემდეგ და უკვე მუშაობა კონკრეტული მიზნების, დასახული მიზნების განსახორციელებლად, ეს იქნება ესე ვთქვათ გაწერილი ერთი წლის განმავლობაში, მანამ სანამ ჩვენ არ გვექნება მსგავსი შეხვედრა ამ რომელიმე ქვეყნიდან, ამ რომელიმე ქვეყანაში ერთი მომავალ წელს. და რაც შეეხება ერთ-ერთ დამპყრობელ გარემოებას, ტურიზმის დეპარტამენტის თავმჯდომარე აღნიშნავს, რომ ეს არის სავიზო რეჟიმები. ამ ხუთ ქვეყანას შორის რომელ ქვეყანას აქვს ყველაზე მკვეთრად გამოხატული სავიზო რეჟიმთან არსებული პრობლემა და საქართველოში, როგორც ვიცით, ბოლო მიმდინარე წელს მიმდინარეობს სავიზო რეჟიმის გამკაცრებაზე მუშაობა რიგ ქვეყნებთან. ეს ხომ არ შეუშლის ხელს ამ თუნდაც ამ მემორანდუმის ფარგლებში წარმატებულ საქმიანობას, ან სხვა ქვეყნებთან ტურისტულ ურთიერთობებს ხომ არ დააბრკოლებს? ეს არის ერთ-ერთი აუცილებელი პირობა, სავიზო რეჟიმი იმისათვის, რომ ტრანსაზღვრო ტურისტული პროდუქტი განვითარდეს. ჩვენ ამ ხუთ მონაწილე ქვეყნებს შორის სავიზო რეჟიმი მე ამ შემთხვევაში საქართველოს გულისხმობ ამ 4-დან, ანუ ჩვენს გარდა 4-დან 3-თან რა თქმა უნდა სავიზო რეჟიმი არ გვაქვს და არავითარი დაბრკოლების ან ნებისმიერ დაბრკოლების გარეშე შეიძლება ამ ქვეყნების ტერიტორიაზე მოხვედრა და მეოთხე ეს არის ირანი, რომელთანაც ესე თქვა სამხრივად ესე ბილოთ ოთხეთ გამკაცრდა სავიზო რეჟიმი, ანუ მათ უკვე ჭირდება. და ამ გარემოების გათვალისწინებით რამდენად ნაყოფიერი იქნება ეს მომენტი? ეს სამუშაო იქნება აუცილებლად ნაყოფიერი, როგორც აღნიშნეს, სამ ქვეყანას შორის არავითარი სავიზო დაბრკოლება არ არსებობს და ირანიც კი, რომელსაც გააჩნია სამხრივი სავიზო რეჟიმი, ამ მათი ტურისტებიც უპრობლემოდ ჩამოდიან საქართველოში, რადგანაც აეროპორტში ჩამოსვლისთანავე შესაძლებელია ვიზის მიღება. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის, წარმატებებს გისურვებ. ტელემაყურებელს შევახსენებ პირდაპირ ეთერში ტურიზმის და კურორტების მართვის დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილე მამუკა ბერძენიშვილის საუბრობ და განვაგრძობთ გამოშვებას.